მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს ჩვენ ვიმყოფები სტუმრად არაჩვეულებრივ ადამიანთან და მომღერალთან, დათო გველესიანთან. გამარჯობა. სასიამოვნოა თქვენი სტუმრობა ჩემთან სახლში. ამით უმეტეს მიზეზი, რის გამოც მობრძანდით აქ, ჩემთვის ძალიან საკრალურია, ძალიან წმინდაა და ძალიან სათუთია. ამიტომ ცოტა ვღელავ, მაგრამ ვეცდები გულწრფელად გიპასუხოთ ყველა კითხვებს. სხვათა შორის მეც ვღელავ ყოველთვის, როცა საქმე ეხება ასე თუ დიდეს წმინდანებს. სულ მას ნანობდი, რომ რატო არ ვიცნობდი მამა გაბრიელს. ანუ მაიც ხომ წარმოგიდგენეთ, აი ფიზიკურად გინდა რომ იცნობდი ადამიანს, მაგრამ მთავარი მაინც იმ სულში ჩაცდომა არის, იმ სულიერებაში ჩაცდომა არის, რასაც მამა გაბრიელი გადასცემდა თავის მოწაფეებს და შემდეგ უკვე მეღირსა ის, რომ გაამეცნო მამა ნიკოლოზი. მამა ნიკოლოზი მაშინ მზადდებოდა წაღვერში და ჩავედით, ნუ მაშინ მართალი გითხრათ, სულიერად შინაგ პირველად ვიგზენი სულიერად, აი რო ძალასთან მქონდა საქმე და არა სწავლებებთან და თეორიასთან და ასე შემდეგ. არ ლაპარაკობდა მაშინ, მდუმარებაში ბრძანდებოდა მამა ნიკოლოზი და შემდეგ რამდენჯერმე ჩავედი წაღვერში და შემდეგ მისი სახლის გვერდზე ვიქირავე ზაფხულში სახლი. ხო და ეს იყო სასწაული, იცით რა, მე გეტყვით, ხა მამა ნიკოლოზმა ხშირად ჩამოივლიდა ხოლმე ქუჩაზე, როდესაც მიდიოდა ბაზარში მრევლთან შესახვედრა და გავიცანი მამა ნიკოლოზი და იცით როგორი შეგრძნება მქონდა, რომ აი შეიძლება ეხლა ამაზე ლაპარაკი ძალიან რთულია, მაგრამ მთელი იმ 20-22 დღის განმავლობაში, რაც იქ ვიყავი, ცუდი აზრი თავში არ მომსვლია. ანუ მთლიანად აზროვნება შემეცვალა და აი წარმოიდგინეთ, იმხელა რაღაც სიყვარულს გრძნობდი, ერთხელ დიდი კრაზანა შემოფრინდა. ხო და იმხელა სიყვარული ვიგზენი ამ კრაზანას მიმართ, რომ აი რაღაც ატმის ნაჭერი გაუწოდე და რაღაც აი მინდოდა, რომ მე ეჭამა და ისე წასულიყო და რაღაც აი ვერ წარმოიდგენთ, ეს რა რაღაცა სხვა გრძნობა არის აბსოლუტურად, რაც აი შინაგანი შიში აბსოლუტურად გამქრალი იყო აი ამხელა კრაზანას მიმართ. ამის გარდა კიდევ ბევრი რამ მიგვიძნია მამა ნიკოლოზისგან. ერთ-ერთი აი ხილული მაგალითი რა გითხრათ, სხვა ამის შემდეგ, როდესაც აქ უკვე წაღვერიდან წამოვედი, ანსამბლი რუსთავი ვიყავით საგასტროლო მოგზაურობაში, ჩვენ მოგვაქვს ერთი დიდი პროექტი ჰამლეტ გონაშვილის სიმღერებზე, ტაივანის თეატრს აქვს დადგმული სპექტაკლი. ეს არის მოძრაობის პანტომიმის პლასტიკის თეატრი და ჰამლეტ გონაშვილის 11 თუ 12 სიმღერაა, 10 და 15 წუთი მიდის. და აი ამაზე აქვთ დადგმული რაღაც აი სამყაროს შექმნა, აი ესეთი ისა აქვთ რა ქვია, სპექტაკლი აქვთ. და ჩვენ უკვე ამ ტაივანის თეატრთან ერთად ამის შესასრულებლად მე გახდით სოლისტი ამ პროექტის. წავედით პირველად მახსოვს დრეზდენში ქონდა გამოსვლა. ეს რამდენიმე წლის წინ, ხო, ერთი დაახლოებით 10 წლის წინ, დაახლოებით 8-10 წლის წინ. ხო და წარმოიდგინეთ, პირველი სპექტაკლია და კარგად ყველაფერი ჩასმული, ყველაფერი ნარეპეტიციები და სპექტაკლის დღეს ავდექი და ხმარა მაქვს. ხო და გავედი პირველ სპექტაკლზე, აი როგორ ვიმღერე არ მახსოვს, იმიტომ რომ ეს მე აღარ ვიყავი, რაღაცა ძალიან ცუდგომარობა მქონდა ხელში და წამოვედი სახლში სასტუმროში, მთელი ღამე ხო არ მიძინია, ძალიან ვინერვიული, ამაზე გული აჩქარებული მქონდა ჩვენმა მაშინებმა, დირექტორმა ამირან თოიძემა აომიტანა ანაპრილნები, რა ვიცი მთელი ამბავი. დილისკენ ჩამთვლიმა ცოტა ჩამთვლიმა და ხედავ მამა ნიკოლოზი, ესე იგი იმ ბალკონიდან, იმ ფანჯრიდან, რომელიც ფანჯარაც მე არ მენახა მაშინ წაღვერში,
ან ქონდა ნანახი ისფანჯარა. სულ ეზოში შევდიოდით ხოლმე და ეზოდან უყურებდით ამ ხო და მამაოს ფანჯარაზე ახო ლაპარაკი და ისფანჯარა ნანახი არ მქონდა მაშინ, აი როცა უკვე ამ როცა გასტროლზე ვიყავი. ხო და ამ ფანჯრიდან მამა ნიკოლოზი გადმოვიდა და მელაპარაკება და ისეთი სიბრძნეები მოდიოდა, ერთი სიტყვა არ მახსოვს, წარმოედგინეთ? აი ერთი სიტყვა არ მახსოვს, ისეთი სიბრძნე მოდიოდა, არაადამიანური სიბრძნე ამ ლაპარაკიდან და ბოლოს ვეუბნები მამა ნიკოლოზს, შენ ხო მდუმარებაში ხარ და ჩემი გულისის მუდაარღვევ მეთქი რა მდუმარებას თქო და აი კიდე მელაპარაკა მერე და ესე უცებ გამეღვიძა და მოშინჯე ხმა და მე ესეთ ხმაზე არ ყოფილვარ ცხოვრებაში რა. და იმ საღამოს ის სპექტაკლი ვიმღერე ისე, რომ აი მე თვითონ ვიყავი ჩემი თავის მსმენელი და ძალიან სიამოვნებდა. ასე რომ და დამთავრდა თუ არა სპექტაკლი, გავედი კულისებში, მომდიცრებლები, მამა ნიკოლოზ დიდი მადლობა ვეუბნები. ძალიან ბევრი ადამიანი ამბობს, რომ რატო არ არის მამა ეკლესიაში და მდუმარებაში როა და როგორ, აი თქვენ როგორ აღხსნით? იცით რა არის ახლა ეკლესიის ისტორიას გადავხედოთ ხო თვითონ პირველი საუკუნეებიდან ქრისტიანების დევნა, შემდეგ უკვე როდესაც ოფიციალური გახდა ეკლესია, შემდეგ წარმოედგინა წმინდა ნიკოლოზი იყო დევნილი და აი ერთი მაგალითი საკმარისია, თუმცა უამრავია ასეთი მაგალითები ხო. ქრისტე ამბობს თქვა, რომ თუ მე მდევნიან, თქვენც დევნილები იქნებით და ციტრარი სიმართლის მთქმელსო კიდე ცხენი შეკაზმული უნდა ყავდესო და ქრისტიანობა ეს არის სიყვარულით სიმართლის თქმა. მე გძნობ, რომ ჩართული ვარ მის სიყვარულის სისტემაში და ის მუშაობს ჩემში, ის მუშაობს თავისი იმ სულით, რომელიც ღმერთისგან არის და წმინდა სულით და მე მას ვენდობ. რა შეტყოდით მამა ნიკოლოზს? მამა ნიკოლოზს ვეტყოდი იმას, რომ რა ვიცი, მაპატიოს თუ ვერ გაუმართლეთ, ა? ვიცი რომ ძალიან კიდე მადლობა თქვენ რომ მოგზანდით და მეწვიეთ სახლში და ჩემთვის ეს კიდევ ერთი სასიხარულო დღე არის და კიდევ ერთი დღესასწაული.